ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში მედია-კავშირ ობიექტივის ჟურნალისტს ასამართლებენ. მერაბ ჭიკაშვილს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევაში სდებენ ბრალს. ჭიკაშვილი გვიან ღამით პატრულის დაუმორჩილებლობის გამო დააკავეს. იმის მიუხედავად, რომ ჟურნალისტი თავად არ იჯდა საჭესთან, ის წინასწარი დაკავების იზოლატორში ორ პირთან ერთად მაინც გადაიყვანეს. ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი ელოდება სასამართლო პროცესის დასრულებას. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თიკა, ხომ არ დასრულდა უკვე პროცესი? მოგესალმებით, ამთა პროცესი ჯერ არ დასრულებულა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დაახლოებით 10 საათისთვის მერაბ ჭიკაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოში გადმოიყვანეს. მანამდე კი მთელი ღამის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მერაბ ჭიკაშვილმა თავის თანამშრომლებს შეატყობინა მისი დაკავების შესახებ, მედია-კავშირ ობიექტივის თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში თბილისის სხვადასხვა წინასწარი დაკავების იზოლატორებში ედებდნენ, მაგრამ ჭიკაშვილი არცერთ იზოლატორში არ ფიქსირდებოდა. დაახლოებით 10 საათისთვის კი თბილისის საქალაქო სასამართლოში მერაბ ჭიკაშვილი უკვე დიღმის იზოლატორიდან გადმოიყვანეს. მედია-კავშირ ობიექტივის დამფუძნებელი მამუკა გობეჩია ამ ფაქტს ზეწოლას უკავშირებს, მით უფრო რომ ობიექტივის თანამშრომლებზე არაერთხელ განხორციელებულა მანამდე სატელეფონო ზარების მეშვეობით მუქარა და ზეწოლა. ყოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენს მიმართ, პირადად ჩემს მიმართ და ჩემი მეგობრების ზედაც განხორციელდა გარკვეული ზეწოლები და რამოდენიმე ადამიანის საქმე აღძრული არის და მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, სასამართლოდ. აი, ჩემი სასამართლო წერილთან არის დამთავრებული. მედია-კავშირ ობიექტივის თანამშრომლის მერაბ ჭიკაშვილისა და მისი ორი მეგობრის სასამართლო პროცესი დაახლოებით 10:30 და 30 წუთზე დაიწყო თბილისის საქალაქო სასამართლოში. ის ამ წუთებშიც მიმდინარეობს. მას ესწრებიან ობიექტივის ადვოკატი ჯუმბერ მილორავა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები. სასამართლოს გადაწყვეტილებას უკვე პროცესის დასრულების შემდეგ შეგატყობინებთ. საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.